დავით სარაჯიშვილმა სიკვდილამდე ერთი წლით ადრე დონის როსტოვში ნოტარიუსთან შეადგინა ანდერძი. ანდერძის თანახმად ქონება 3 მილიონი მანეთი. შემდეგნაირად განაწილდა. ის გახდათ შთამომავლობით ქართული სიტყვა არის. სახელია ბერუა. აი ალექსანდრე ყაზბეს აქვს მოთხრობა გლახა ბერუა, თუ დაგიკითხავთ, სხვას არავის არ აქვს. ეს ქართველების სახელია. მე გადაკეკილი მაგ და ნათქვამი თქვა სომხებში თუ არის, ან სხვაგან თუ არის, ან სხვაგან არსად არ არის. აი ეს ბერუა არის ამისი დიდი წინაპარი. და ეს უკვე მოდის 4 საუკუნეა საქართველოში. ბერუას ყავდა შვილი გოგია. გიორგი, რომელიც იყო დიდი სოდაგარი. აი ესეთი წარმოშობით მოვიდა დღემდე მისი ბიოგრაფია. ბიოგრაფიაში წერია, რომ თეზე შავად, რომ ის გახდათ რუსეთის იმპერიაში, მაშინ ასე იყო ჩამომავლობით თბილისის ჩამომავლობით თბილისის საპატიო მოქალაქე. და დღეიდან ყველა მინც სარაჯიშვილია იწოდებიან ასე. აი ბერუა სწორედ იმ გიორგის აიყვანს და სიონის ეკლესია რო არის, იქ მასხენა მხარეს პირით რო უყურებთ, ეს ქუჩა გადის. და ამ ქუჩაზე ორივე მხარეს იჯდნენ ხელოსნები და ხეობას ეწეოდნენ. და მიიყვანა იქ და დააჯინა და აი უნაგირის კეთებლები იჯდნენ, სხვადასხვა იმის კეთებლები იჯდნენ და დააჯინა და დააწყებინა უნაგირის კეთება, იმიტომ რომ მერსედესი მაშინ არ იყო, რული გაეკეთებია და უნაგი ცხენი იყო და უნაგის იმიტომ აკეთებდა, ხო? და ვის გავაკეთებიო უნაგირი, ხო ვიცი, ჩვენ შეკითხვა ასეთი. გოგია სარაჯსო. და სარაჯი რა არის? არაბული სიტყვაა და ნიშნავს უნაგირის მკეთებელი. ხვარწულდნენ გოგია უნაგირის მკეთებელს და ამიტომ სარაჯი და სარაჯიშვილი. ეტყობა კარგი უნაგირებს აკეთებდა და მიასწავლიდნენ მასთან. იქვე უყიდა ორსართულიანი სახლი. გაიწვნა ის კაცი, უყიდა ეს ამბავი და აკეთებდა უნაგირებს. და სარაჯიშვილი წარმოსდგა ამისგან. სარაჯიშვილი ძალიან შეძლებულ ოჯახში დაიბადა. შეძლებულობა და სწორედ ეს შეძლებულობა დაეხმარა მას მის შემდგომ მოღვაწეობაში ძალიან ბევრ რამეში. და კერძოდ რა, ახლა მშობლები მის, საიდან იყვნენ შეძლებულები? მისი მშობლები, мама, ბიძა, ბაბუაც კი იყვნენ იმ დროისათვის დიდ ვაჭრები, რომლებიც უკვე შორს რუსეთის იმპერიის გარეთ ვაჭრობდნენ, უკვე ევროპა ნახეს და ისინიც ადვილად ხელ ჭკლიანი ხალხი იყვნენ, მარტო უბრალოდ ვაჭრები კი არ იყვნენ, მოაზროვნე ხალხი იყო და ხედავდნენ საქართველოსა და ევროპას შორის რიცხვაობას და ფიქრობდნენ სულ, რომ ევროპის რაღაცა, ევროპიდან რაღაცა რაციონალური მარცვალი გადმოვიტანოთ საქართველოში, საქართველოს ეკონომიკას რაღაცით დავეხმაროთ, ეკონომიკაზე ფიქრობდნენ და ძირითადი აქცენტი აიღეს პატარა დავითზე. იმიტომ რომ დავითი ბავშვობიდან ვიძლებოდა ძალიან ესეთ იმედს. თუ კი რაიმე შეიძლება კარგი ყოფილიყო ბავშვი, ყველაფერი რო იტყვიან დაანათლა, დააბერტყა ღმერთმა. იყო ნიჭიერი, ძალიან ესეთი სწრაფად აზროვნებდა, ლოგიკურად აზროვნებდა პატარა ბავშვი, იყო სპორტული, იყო სიმპათიური, ნუ ყველაფრად კარგიც და ძირითადი ინვესტიცია ჩადეს მის განათლებაში და განათლება უნდა მიიღო ევროპაში. და მე რაც ნიშანდობლივია, თითქმის 16 წელი ევროპაში დაყო.
განათლება ევროპიდან დაბრუნდა ქიმიისა და ფილოსოფიის დოქტორად. Ну, დაბრუნდა 1880 წელს სულ სხვა ტიპი ვიდრე წავიდა. ნამდვილი ევროპელი, ჩარეგნულად, შინაგანად, ყველაფრად. 500,000 მანეთი წერა კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას. 150,000 მანეთი ქუთაისის თეატრის ასაშენებლად. 200,000 მანეთი ისტორიულ ეთნოგრაფიულ საზოგადოებას. ოცნებობდა ძლიერ და ბედნიერ საქართველოს. და მას კარგად ჰქონდა გაცნობიერებული, რომ ბედნიერი და ძლიერი საქართველოსთვის აუცილებელი იყო, რომ განათლება ყოფილიყო მაღალ დონეზე და რომ ქართველებს ყოველდათ მეცნიერები, რომელიც საფუძველს დაუდებდნენ ეროვნული მეცნიერების სხვადასხვა დარგის განვითარებას. სწორედ ამიტომ იმ დიდ სამოქველმოქმედო საქმიანობაში, რომელსაც ის მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე ეწეოდა, და ანდერცში ბოლოს დატოვა, განსაკუთრებული ადგილი უკავია თანხებს გაღებულ განათლებისა და მეცნიერებისათვის. იხსნიდა სკოლებს, არსებულ სკოლებს უჩენდა მატერიალურ დახმარებას და ცდილობდა, რომ განათლების დონე აწეულიყო. ამავე დროს, რადგან მაშინ საქართველოში არ არსებობდა ეროვნული უმაღლესი სასწავლებელი, მას აუცილებლად მიაჩნდა, რომ ქართველებს განათლება მიეღოთ რუსეთის და ევროპის უმაღლეს სასწავლებლებში. 1888 წელს დავით სარაჯიშვილმა დაარსა საზოგადოება, რომელსაც ქართველი ნიჭიერი ახალგაზრდების გამოვლენა ევალებოდა. ამ საზოგადოების სათავეში ზანდებოდა ნიკო ცხვედაძე. და დავით სარაჯიშვილი წლების მანძილზე სტიპენდიებს უხდიდა იმათ, ვინც შემდეგ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ქართული მეცნიერების განვითარებაში. 1906 წელს, როდესაც ილია ჭავჭავაძემ, ნიკო ცხვედაძემ და იაკობ გოგებაშვილმა გადაწყვიტეს შეესყიდათ მიწა წყნეთის ქუჩის დასაწყისში, მათ რასაკვირველია ამისთვის დიდი თანხები ჭირდებოდათ. მივიდა დავით სარაჯიშვილი ნიკო ცხედაძესთან, საკმაო დიდი თანხა გადასცა და მოახსენა: ეს იყოს ჯერ და შემდეგ რაც საჭირო იქნება ყველაფერს მე კიდე გადამიხდი. სიმონ ჯანაშვილი, დიმიტრი უზნაძე, აკაკი შანიძე, გიორგი ჩუბინაშვილი, კორნელი კეკელიძე, ვარლამ თოფურია, გუკოლ ბერიძე, გერონტი ქიქოძე. მე დავასახელებ ახლა იმ ადამიანებს, რომლის სწავლა განათლება არ შედგებოდა და მათი არენაზე ქართულ ცხოვრებაში ის დიდი აქციები, რომლებაც ამათმა ჩაატარეს, მხედველობაში მაქვს მომავალი კომპოზიტორები, მხატვრები, მომღერლები, ეს არ შედგებოდა, რო არა დავით სარაჯიშვილი, რომელმაც თავისი სტიპენდიები, თავისი მოვლა პატრონები განსაზღვრა ისეთი ადამიანების ბედი, რომელნი როგორიც გახდნენ მელიტონ ბალანჩივაძე, ქოტე ფოცხვერაშვილი, მხატვრები მოსე თოიძე, გიგო გაბაშვილი, მოქანდაკე იაკობ ნიკოლაძე, მომღერლები ვანო სარაჯიშვილი. თალენსაგულისხმოა, რომ დავითი გვერდში ედგა ყველა ქართულ ჟურნალსა და გაზეთს, იყო მათი შემწე, განსაკუთრებით ივერია, ჯეჯილი და სხვა გამოცემები. დავითის ხელშეწყობით 16 თაყაიშვილმა 1907 წელს მოაწყო ცნობილი ექსპედიცია სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში და მათ შორის არტაანში. დავითისავე დაფინანსებით დიმიტრი არაყიშვილმა 4 ფოლკლორული მუსიკალური ექსპედიცია მოაწყო საქართველოში და 500-მდე ხალხური სიმღერა ჩაწერეს და მიუწყებელი ქართული მელოდიები. ეს ყველაფერი არის, შეიძლება თქვას, წვეთის ზღვაში. ყველა არც ვიცით ჩვენ რაც გაუკეთებია მას საქმეებს, იმიტომ რომ არ უყვარდა საქმეების აფიშირება, რეკლამირება და მუდამ ამბობდა, რომ საქმე უნდა გაკეთდეს საქმისათვის და არა სახელისათვის. Thank you.
აგაგიტერეთლის ნათქვამები არის, რომ დათიკო რომ არ იყოს ამ ქვეყანაზე, მე დიდი ხანია ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. დათიკოს ეძახდნენ მოფერებით დავით სარაჯიშვილს და საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის იმის თქმაც, რომ რა თქმა უნდა უზარმაზარ სიყვარულს, უზარმაზარ სიკეთეს აღავლენდა ილია ჭავჭავაძე მის მიმართ, სანი გეშო ისეთ ადამიანად მიაჩნდა, რომელიც იყო ანგარის გასაწევი, რომ აი როგორ შეუძლია ქართველს მოიხმაროს ჭკუა და გონება, ეს არის კაცი დავით სარაჯიშვილი, ამას უნდა მიბადოს ქართველობამ, იმიტომ რომ ნიჭი ამდაგვარი ბევრ ქართველში არსებობსო. ილია ჭავჭავაძემ თავისი უკვდავი ქმნილებები ჯერ განდეგილ და შემდეგ ოთარაანთქურვი წაიკითხა დავით სარაჯიშვილის ოჯახში. და ამ დროს მოწოული ყავდა დავით სარაჯიშვილს მთელი ქართული ინტელიგენცია. წარმოიდგინეთ, როგორი სანახავი იქნებოდა ილია ჭავჭავაძე, რომ ზის ეს წარმოსაჩენ ადგილას და ულამაზესი ხმა ჰქონდა ილიას, ჩუმი ბუბუნა რაღაცა ხმა, და რომ კითხულობს განდეგილს, თავიდან ბოლომდე წაიკითხა ოთარაანთქურვი. აი ასე შეხვედრებს ის ფასი ჰქონდა, რომ სწორედ მერე გარჩევასავით მიდიოდა აქა, თავის აზრებს გამოთქვამდე და თუ არ ვწები იონა მე უნარგეამ დიდი რიდით და ბოდიშით უთხრა ილია ჭავჭავაძეს აი ამ ოჯახში, დავის ოჯახში, რომ არაჩვეულებრივი ნაწარმოებია, ოღონდ განდეგილიო თვითონ პიროვნება არ არის დახატულიო. აი თქვენი მადლიანი კალმით რომ იყოს როგორ ტიპი ისე თავისი დახატული და ილია ჭავჭავაძემ ყურად იყო ეს შენიშნა და 2-3 დღის შემდეგ გაჩნდა იქ, თუ არ ვწები, მეხუთე თავია, რომ იწება არ იყო ხნიერ, მაგრამ წმინდან სულის სიმაღლეზე დაჩრეოდა. აი ეს თავი ჩამომოტა ილია ჭავჭავაძემ. ₹25,000 მანეთი ქუთაისის დრამატულ საზოგადოებას, 50,000 მანეთი თბილისის პოლიტექნიკურ ან სხვა უმაღლესი სასწავლებლის დასაარსებლად. 25,000 მანეთი საქართველოს საეთნოგრაფო საზოგადოების წიგნების გამოსაცემად, 100,000 მანეთი თბილისის ქართულ დრამატულ საზოგადოებას. ₹171,000 მანეთი სარაჯიშვილის ფირმის მუშა მოსამსახურეებისათვის. ვერიტანდა და არ მოსწონდა, გაუნათლებელი მუშაც კი. და ეს რომ აღმოეფხვრა, დაინტერესა მუშაც, თავისი მუშა, შექმნა საკვირაო სკოლა, რომ მუშას გარკვეული განათლება მიეღო, რომ თლათ ცოტა ანგარიში ცოდნოდა, ცოტა თლათ ბნელი რომ არ ყოფილიყო. სარაჯიშვილს გლოვობდა მთელი საქართველო, მაგრამ განსაკუთრებით ემშვიდობებოდა მას თავისი ქარხნის მუშები, იმიტომ რომ ესეთი დამსაქმებელი საქართველოში არ არსებობდა. დავით სარაჯიშვილი იყო პირველი, ვინც თავისი ქარხნების მუშებს დაუწესა 8-საათიანი სამუშაო დღე. იყო პირველი, ვინც გაუხსნა სამკითხველოები ბიბლიოთეკები. მათ იყო პირველი, ვინც ბიულეტენის სისტემა შემოიღო საერთოდ და უნაზღაურდებოდა იმ ხალხს გაცდენილი დღეები ავადმყოფობის გამო. დაზღვევა პირველი იყო, ვინც დაზღვევა შემოიტანა. 20,000 მანეთი ქართული სიტყვა კაზმული მწერლობის საზოგადოებას, ქართული ახალი ორიგინალური ბელეტრისტული ნაწერებისათვის პრემიის დასაარსებლად. Thank you.
5000 მანეთი რუსეთის მევენახეთა და მეღვინეთა საზოგადოების სადგურს ოდესაში. 200000 მანეთი ქირურგიული საავადმყოფო ასაშენებლად თბილისში. აუცილებელი არის ითქვას, რომ თუ ადამიანს ყავს მეგობარი გვერდით და უახლოეს მეგობარზე გეუბნებით, ადვილია მაშინ ძალიან მუშაობა. და 31 წლის ასაკში იყო, 26 მგონი, როდესაც შეირთო ეკატერინე ფორაქიშვილი. აი, სასტუმრო კოპალა რომ არის, ასე რომ ამშვენებს სილამაზით ქვეყანას, აი ამ კოპალას შიდა მხარე, იქითა მხარე ეკუთვნოდა სწორედ ეკატერინე ფორაქიშვილის ოჯახს. და ვიცაც ჰქონდათ რაღაც წარმოება, ხამქარი და ასე შემდეგ, ეს გვარი იწოდებოდა და პიროვნება თბილისის მოქალაქედ. აქ იყო ზაქარია თბილისის მოქალაქე, მამა და ისინი იყვნენ თბილისის მოქალაქეები. ერთი პერიოდი იყო ისეთი თბილისში, რომ თბილისის მოქალაქეები ქართველები იყვნენ ნაკლები, ვიდრე სომხები, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ვაჭრები და მოქალაქეებად იწოდებოდნენ. ერთი სიტყვით შეირთო ეკატერინე და მეტად საინტერესო არის ეკატერინეს განათლება. სახში იღებდა განათლებას, მარჯორი ორდროპი ასწავლიდა ინგლისურს. ეკატერინეს ასწავლიდა არტურ ლაისტი გერმანულს, ეკატერინეს ასწავლიდა აი ასეთი პიროვნებები, აი ასეთი ადამიანები და სწორედ ასეთ ადამიანს შეეძლო მეგობრობა ისეთი პიროვნებისთვის, როგორიც იყო დავით სარაჯიშვილი. სამშობლოში დაბრუნებული დავითი დაქორწინდა. ცოლად შეირთო ივანე ფორაქიშვილის ასული ეკატერინე. ასე დაიბარა, რომ აი გარდაცვალებისასო არ მინდა დიდი და ვთქვათ მასშტაბური, ვთქვათ გრანდიოზული დაკრძალვა გვირგვინებით და ასე შემდეგ. არა, ფული უახმარეთ საქმეს. თუმცა როგორ დაიცვალა, მართლა გრანდიოზული დაკრძალვა მოუწყვეს. 1911 წელს გარდაიცვალა, ესე 63 წლის ასაკში. და მაშინდელ პრესაში პირდაპირ აღნიშნული, რომ ილია ჭავჭავაძის შემდგომ თბილისს ასეთი დაკრძალვა არ ახსოვს. ერთი საინტერესო დეტალიც შეიძლება გავახსენოთ. ივლისის თვე იყო, ძალიან ცხელი დღე დაკრძალვისა და დიდუბის მონასტრის ეზოში დაკრძალეს ისა. და აი დღევანდელი მაჩაბლის ქუჩიდან, საიდანაც გამოასვენეს დიდუბისკენ მიმავალ მთელ გზაზე, ყოველ 200 მეტრში მაგიდები იყო გამოტანილი და ცივი წყალი და გაზიანი გამაგრილებელი სასმელები უფასოდ ურგდებოდა პროცესიის მონაწილეებს. ეს ცნობილმა რეწველმა მიტროფანე ლაღიძემ მოაწყო და ეს ასე გამოხატა მადლიერება დავით სარაჯიშვილისადმი, რომელიც მას ახალგაზრდობის წლებში დიდად შეეწია და დაეხმარა. მას თავისი მეგობრები და თანამოაზრეები ეძახდნენ სწორედ პესიმისტ პატრიოტს. პატრიოტიზმს ვერავინ ვერ წაართმევდა. პატრიოტი იყო გულანთებული, ყველაფერი ქვეყნისთვის უნდოდა, ყველაფერი თავისი სამშობლოსთვის უნდოდა. კი არა, როდესაც აი სასიკვდილო სარეცელზე იყო გერმანიაში, აი მისი შეიძლება ითქვას უკანასკნელი საუბრები იყო და ცოლს შეშივა, ცოლს ვკვდები, მაგრამ რამ შვიდად მოვკვდებოდი, სამშობლოს იმედი რომ
მიმყვებოდესო. მართალი თქვა ერთმა კაცმა მისი დასაფლავების დღეს. დავით სარაჯიშვილის პიროვნებაში სამაგალითოდ შეზავდა საქები ქართველობა და საპროფელობა. იგი იყო ქართულად გულკეთილი, ურმარილიანი, გულუხვი და გერმანულად საქმიანი, წესრიგიანი გონიერი. დავით სარაჯიშვილი 1911 წელს მძიმე ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა.